6, Дарика 4. დღეს ვიმყოფებით კანთის სკოლაში, წალენჯიხის მუნიციპალიტეტში, როგორც ხედავთ, არის სავალო მდგომარეობა, თუმცა ხელშეკრულება გაფორმებულია შესაბამის მომწოდებულ კომპანიასთან, რომელიც ამ ეტაპზე ასრულებს პროექტირებას, ხოლო მომავალი წლის დასაწყისიდან აქტიურად დაიწყება სამშენებლო სამუშაოები და ჩვენ ეგ სახეზე გვექნება თანამედროვე სტანდარტების სკოლა. Უკვე 10 წელია ეს პრობლემა სოფელს აწუხებს, მაგრამ წელს უკვე პრობლემა გადაჭრილია, შეიძლება თამამად ვთქვათ. სატენდერო პროცედურები დამთავრებულია, ხელშეკრულება დადებულია კონტრაქტორ კომპანიასთან. ეხა მიმდინარეობს პროექტირების ეტაპი. აქ მართლაც მძიმე პირობებია, გაუსაძლისი პირობებია და ეფექტური სასწავლო პროცესის წარმართვა ამ შენობაში ფაქტიურად არის შეუძლებელი. ამან გამოიწვია კონტინგენტის კლება ამჯერად შერწყმულ სკოლაში, ამ კორპუსში, მხოლოდ 3 მოსწავლე სწავლობს. მაგრამ მას შემდეგ რაც გაშენდება ახალი სკოლა, რა თქმა უნდა კონტინგენტი მოიმატებს და აქ ჩვენ 40-ზე მეტ ბავშვს ველოდებით.